აი მოვიდეს ვინც გინდა ექსპერტი. აი ვინც გინდა ექსპერტი მოვიდეს და მითხრას, რომ აი ამ პიკაპს რომელიმე პიკაპი ჯობია. ან ამ პადიომიკს რამე პადიომიკი ჯობია, ან ამ კანოპეს რომელიმე კანოპე ჯობია. ბიჭო, კარგი მომაქვს. ხარისხიანი მომაქვს და ფასი არის იაფი. ახლა გიო, მოდი ერთ წუთი. მარი, ერთ საიდუმლოს გეტყვი შენ. აბა. მე სურვილი მაქვს, რომ შენ იყო საქართველოში ყველაზე მდიდარი მილიონერი, მილიონერი რა არის? მილიონი ღირს 10 მანქანა. ყველაზე მდიდარი ქალი ბიზნესმენი. და ეს იქნება. მაგრამ მომისმინე და საღამომდე გასწავლი, ხო? საღამომდე. უყურე რა არის. ბიზნესი იწყება ნოლიდან. ახლა აი ესეც უნდა გიხაროდეს ამის შემოტანა, ამასთან დავაჭრება, როგორც მანქანასთან. იგივე პადიომნიკთან. ახლა მოდი. რატომ ჯობია კაცო ჩემი სხვისას? უყურე. მიდიხარ შენ და გეუნებიან გინდა პადიომნიკი კი იქ ბარკალაი აყიდის იაფად და მეც იაფად მინდა. თუ იაფად გინდა, ერთ-ერთი საიდუმლო არის უყურე. ამას აქვს სისქე. სისქე. ეს არის ვთქვათ ექვსიანი. სამიანს გაგიკეთებო. ბიჭო, ვიზუალურად იყოსო პადიომნიკი და გამიკეთეს ისა სამიანი სისქე რა და მანქანას ან აწევს, ან არ აწევს და გინახია ტელევიზორში რამდენი დანგრეული მანქანა, ხო? აი შეხედე, აი ეს არის ჩათვალე ორიგინალი პადიომნიკი, ორიგინალი კანოპე, ორიგინალი პიკაპი. ჩვენ თავმდაბალი ხალხი ვართ, მთელ საქართველოს ვეუბნები, რომ ჩვენ რაც შეგვიძლია ყველაფერს გავაკეთებთ. ჩემთვის მთავარია, რომ გიოსნაირი ახალგაზრდები, თქვენნაირი ახალგაზრდები, მარი, ბიზნესი ჩაერთოს, იმუშაოთ, წესიერად იმუშავე და ყველაფერი გამოგივა. დაიწყე ნოლიდან, ზოგიერთი აქედან იწყებს, იმიტომ რომ მამამისის გადმოცემულ ბიზნესს ვერასდროს ვერ გაუძღვება, იმიტომ რომ აქედან უნდა დაწყება. პირდაპირ სკამი უნდა არა. აქედან როცა დაიწყებ, აბა ნახე არაბეთში როგორაა. ბებერი მამა ზის სკამზე და შვილებს უყურებენ და აბა როგორ მუშაობენ, ფიზიკურად მუშაობენ და ერთ მნიშვნელოვან რამეს გეტყვი. არაბეთში, ვთქვათ, არაბეთში როგორ არის. მამა სანამ არ ეტყვის შვილს დაჯექიო ფეხზე დგას ესე. აი წესი, კულტურა. აქ სამი პამიდორი რომ მოგიტანო, სამი პამიდორი რომ მაგიდაზე დადონ, შვილი ორს წაგარტყმებს გადაყლაპავს მამაჩემმა არ მომასწროსო, ხო? აი ესეა და ამიტომ მერე არ მიდის.